ეხლა მე თქვენ უნდა გაჩვენოთ საქართველოში ყველაზე ძვირად ღირებული სამწვადე ნაკრები ბოქსი, ზოგისთვის ყუთია, კომენტარებში მიწერენ რომ ბოქსი არა ყუთი თქვიო, ქართულად ესეა და დარჩით ბოლომდე, განახებთ ყველაფერს და ბოლოში ფასსაც გეტყვით რა ღირს. დავიწყოთ ამ ბოქსი ყველაზე ძვირად ღირებული სამწვადე ბოქსის ნაკრების ყუთის. როგორ ფიქრობ გიო, სწორი როგორია? ნახეთ რა ძალიან მაგარი დანები აქვს. ეს არის ხელთნაკეთი დანა, ხელით გამოჭედილი, მაღალი ხარისხის ლითონით. ნახეთ როგორი სახელურები აქვს. სახელურები დამზადებულია ხისგან, ხო, მერე ფერადი ლაკით არის შეღებილი და ძალიან ლამაზი გამოვიდა რა. ეხლა გადავიდეთ ნაჯახზე, რომელიც მოსდევს ძვლის საჭრელად, ხო, ზოგი იძახის მწვანელი საჭრელად, მაგრამ მე უფრო ვფიქრობ მაღალი ხარისხისა. ნახეთ როგორია. ნახეთ როგორი ჭიქები აქვს. ძალიან მაგარი. სწორედ ყველას აქვს თავისი ცხოველი, ყველა ჭიქას აფორმება. ნახეთ, ეს ესე იდგება. მოკლედ, ამ ბოქსის ფასი არის 2500 ლარი.